კაი, ექიმებმა თქვეს, რომ ნუ აი სასწაულია, რომ ლევანი აქამდე არის. უფლის სასწაული. კურიერია ლევანი. მიქონდა შეკვეთა და ამ მუშაობის დროს, გზაზე გადასვლის დროს მანქანამ დაარტყა. ხო და დაზიანდა. თვალი დამიხუჭა რომ ევნები, ხან არის რომ ხუჭავს თვალს. დედი, ლევანი. აბა, დედი. დედისი. ლევანი, რომელსაც სამი შესანიშნავი პატარა ჰყავს, სასწაულით გადარჩა საშინელ ავტოკატასტროფაში, მაგრამ მრავლობითი დაზიანება მიიღო. ის მთელი ძალებით ცდილობდა შვილებისთვის ზედმეტი თეთრი გამოემუშავებინა, მაგრამ მეოთხე და ყველაზე უბედური შვილი გახდა საყვარელი ცოლისთვის, რომელიც არა მხოლოდ ქმრის გარეშე დარჩა, არამედ საყვარელი ადამიანისგან ფულისა და დახმარების გარეშეც. ახალგაზრდა მამაკაცი ყოველ დღე სიკვდილს უყურებს თვალებში. ლევანმა რამდენიმე ურთულესი ოპერაცია გადაიტანა, მათ შორის თავის ტვინის შუნტირება. მას მაღალი სიცხე და გამუდმებული კრუნჩხვები აქვს. საჭიროა გამოკვლევები და ანალიზები. გარდა ამისა, ლევანს სჭირდება რეაბილიტაციის, ფიზიოთერაპიისა და მასაჟის ხანგრძლივი კურსი. მაგრამ ოჯახს ამის ფული არ აქვს. მშობლებმა ყველაფერი გაყიდეს, რაც ფასეული ჰქონდათ, სახლიც კი. მეგობრებო, დაეხმარეთ, რომ ბავშვები არ დაობლდნენ. ერთად ჩვენ შეგვიძლია ამ ანგელოზებს მზრუნველი და მოსიყვარულე მამა დავუბრუნოთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.